Ჩანგრეული ხიდები და უყურადღებოდ დარჩენილი მოსახლეობა გიყვებით ქობულეთის მუნიციპალიტეტში გელაურში მდებარე ნაგებობებზე, სადაც სიცოცხლისთვის სარისკო მდგომარეობაა შექმნილი. კონსტრუქციების დაზიანება მდინარის კალაპოტზე ჩატარებულმა სამუშაოებმა გამოიწვია, რომელიც 7 მილიონამდე ლარი დაჯდა და დღემდე არ არის დასრულებული. პროექტს საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ახორციელებს. როდის აღადგენს უწყება ჩანგრეულ ხიდებს? ნახოთ სიუჟეტი. ხიდი, რომელსაც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ქობულეთში, გელაურის დასახლებაში, პუშკინის ქუჩაზე მდებარეობს. ნახევრად დანგრეული კონსტრუქციით აქ მცხოვრებლები ყოველდღიურად სარგებლობენ. ეშინიათ, რადგან იქ გადაადგილება საფრთხის შემცველია. დახმარებას ერთი წელია ითხოვენ, თუმცა მათი პრობლემა გულთან ახლოს არავის მიაქვს. ცნობისთვის, ხიდი მას შემდეგ ჩაენგრა, რაც ქობულეთის მერიის რეკომენდაციით მდინარე აჭყვას კალაპოტის რეაბილიტაციის პროექტის განხორციელება დაიწყო. მივალთ აგერ მაქიდან შორია უფრო და რო არ შეგვიძლია და იგი აქიდან ხელათ დადივიდოდით ა ხელათ იმ მაინც რატო იგი ხიდი მარტო იქ ხიდი მარტო კი არ გვიჭირს ა მოგზანდით აგერ და ნახეთ რამ ხელაზია აქ იყო ეს პატარა იყო ასე ხო და თან სამაგრისებით ქექონდა გაკეთებული და იგი და რა მერე ჩენგრა და რამ ხელა ახლა 1 კილომეტრია ნემსი სასაყვანი გახადეს ნაჯახის საჭერად. შორიგზის კრიტიკებს გასლაფენ, თუმცა ეს უფრო ხელსაყრელია ალკაული ოჯახისთვის, მაცხოვრებლებისთვის. და საფრთხეს გვიქნის ჩვენ კიდევ ეს ხიდი. წყალი გადმოდის ჩვენთან. იტყურება, აგერ ეს რა კიდევ რა ვიცი. ბავშვებია დადის, გამოდის, მაინც შემოკლებით იგზა და ასე საურგებლოდ მაინც ახლა დღესდღეობისას. უნ ფეხით რა თქმა უნდა, სასიშია ყოველთვის საფრთხეს წარმოქმნის ყოველთვის. ამ კონსტრუქციიდან 9 კილომეტრის დაშორებით კიდევ ერთი ხიდია დანგრეული. ნაგებობას რკინის ჯებირები მონგრეული აქვს, გამოცლილი აქვს საყრდენი. ამის მიუხედავად აქ ტრანსპორტი მაინც გადაადგილდება. ადგილობრივებს აწუხებთ, თუმცა კამერის წინ მათი დიდი ნაწილი ამაზე ღიად საუბარს გაურბის. შიდა საუბრებში კი გვეუბნებიან, რომ მოახლოებული არჩევნების იმედი აქვთ. ნაწილი ამბობს, რომ ხიდებზე გავლა შიშის ფასად უწევთ. შიშისგან აღარ ვარ, ამას რო გადავდივარ აქ. А ეს შინელია ვაფშე, იქით კიდოდ გასერილია მეორეც მარა. აქ მაგარი ისასაში. მაგარი. წამევიდა იქიდან მოხუცი ხალი და იქით აქ კუთხეში უნდა გასულიყო საცხა ეგია ხელმოსაკიდებელი. აქიდან არ წამევიდა, დედა გული გამისკდა კიღამ. გვიშლის ხელს რო მანქანა ვერიარებს იქიდან. კიდე იქიდან უნდა გზარო წახვიდე მანქნით. და ეს უკვე ერთი 8 თვე არის როგორ გაпуჭდა ქარის გამო და იმის წვიმის. დინარე აჭყვას კალაპოტის რეაბილიტაციის პროექტის განხორციელება გასულ წელს საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა დაიწყო. რეკომენდაცია სამუშაოებზე ქობულეთის მერიამ გასცა. ოპოზიცია თვლის, რომ პასუხისმგებლობა მუნიციპალიტეტმა უნდა აიღოს. დინარე აჭყვაზე გამოწვეულმა სამუშაოებმა, სადაც დაახლოებით 7 მილიონი ლარი დაიხარჯა, გამოიყვანა ეს ხიდები წობრიდან. მოუწოდებთ მერს, ქობულეთის საკრებულოს თავმჯდომარეს, როულად მიხედონ ადგილობრივ პრობლემას და დაიწყონ აღდგენითი თუ გამაგრებითი სამუშაოები. როდის დასრულდება მდინარე აჭყვას კალაპოტის რეაბილიტაციის პროექტი და როდის აღდგება განადგურებული ხიდები? საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტში სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთეს. პასუხები ვერ მივიღეთ, თუმცა ჩვენს არქივს რომ გადავხედოთ, ფაქტია, რომ ერთი პრობლემის გადაჭრის მიზნით დაწყებული სამუშაოები ხშირ შემთხვევაში საკითხის გადაჭრის ნაცვლად სურათს უფრო ამძიმებს.